ეს საჯარო დაწესებულებაა. იქნებ საჯარო დაწესებულებაა. ნუ მიიღე. არა, რა. მე რა საჯარო არ მიიღე. ყარაჯალარის გამგებლისგან მხოლოდ ერთი საკითხი გვაინტერესებდა. ეშველება თუ არა ნაგვის პრობლემა სოფელში. თუმცა მან ჩვენი შეკითხვის მოსმენაც კი არ ისურვა და აგრესია გამოხატა. არადა აქ პრობლემა მართლაც მწვავედ დგას. აქ ნაგავია ყველგან, საიდანაც თბილისი ბოსტნეულით მარაგდება და საშინელი სუნი დგას. რატომ გამოხატოთ აგრესიას? იქნებ რა პრობლემაზე ვარ, იქნებ რა საკითხზე ვარ, არ უნდა მესმინო. რა არის? ასპარეზგებლობას იხსნით, რა ხდება ამ სოფელში? რა? მე როგორ მომისმინეთ, იქნებ რას გეკითხებით და შემდეგ მითხარით, ან ვაკეთებ კომენტარს, ან არ ვაკეთებ კომენტარს. არ ვაკეთებ კომენტარს. კეთილ საქმეზე ვარ. просто თქვენ ახლა რა, ნუ გადაიღე მეთქი რა. თქვენ არა გაქვს რა უფლება რომ გადაიღეთ. რა, თქვენ საჯარო მოხელი ხართ. მე რა საჯარო თქვენ ხელფასს იღებთ ბიუჯეტიდან, არ იღებთ? კი, ვიღებ. მე პასუხისგებელი ხართ ხალხის წინაშე. ეს ხალხის წინაშე. ხალხის წარმომადგენელი ვართ ჩვენ მედია. ეს არ იცით? ვიცი. თქვენ გარეთ დამერო. არა, მეუბნებ გარეთ. მაიცა ჯერ ვისურეკავთ? კი ბატონო, დაუბრუნდეთ. დაინახე. რა უნდა მაგასაკი. ალო. ისე საუბრობდი? მაშინ გამგებელს რა ეხება? რა ეხება გამგებელს? ხელფას რაში იღებს? გამგებელი ხელფას რაში იღებს? რომ ჟურნალისტებს ხელი კრას. კარგი რა. არ დავიზარებ, როცა ვიკითხე. კარგი მეთქი რა. გამგებაში. მე кайფები? კარგი, იმედია თქვენს მოხდეს. ეს არ თქვენ საქმე რა. მადლობთ. თქვენ თუმი არაფერი არ გიჩვენა. ძალიან კარგი სამსახური. მე რაც მეხება მე ვიცი გა. просто თქვენ просто ახლა შარში მეღენებას აი რა საკეთებს? აი რა. კარგი, ნუ გაიღე. ჩემი ვალდებო. გითხრეს რომ დინარისკენ აი იქით ნაკვეთები რომ არის იქით იყრება ნაგავი. გადავიღეთ ეს ნაგავი საყრელები. ნაგავი იღავ აქ. აქ არის აი. ბატონიშოთა ისე მოგაწუხებთ. მე ამბობ თუ გრაფიკის მიხედვით მუშაობთ. გრაფიკის ხო რა თქოს მოსემული თქვია.